D ვიტამინი ადამიანის ორგანიზმში მიმდინარე სასიცოცხლოდ მნიშვნელოვან პროცესებზეა პასუხისმგებელი. ის ისეთი ნივთიერებების შეწოვას უზრუნველყოფს, როგორებიცაა მაგნიუმი, კალციუმი და ფოსფორი. ეს ნივთიერებები კი ადამიანის ძვლებისა და კბილების სიჯანსაღეზეა პასუხისმგებელი. D ვიტამინი ასევე ხელს უწყობს იმუნიტეტის გაძლიერებას, კუჭნაწლავის გამართულად მუშაობასა და ონკოლოგიური დაავადებების პრევენციას. D ვიტამინი ეს არის კომპლექსი, რამოდენიმე ვიტამინისა, ეს არის D1, D2, 3, 4, 5, 6. მაგრამ რომელსაც გააჩნია, ასე ვთქვათ, მნიშვნელობა ჩვენთვის, ეს არის D2 და D3 ვიტამინი. D2 ეს არის ერგოკალციფეროლი, რომელიც ხვდება ორგანიზმში მხოლოდ და მხოლოდ საკვებით, დაახლოებით 5% ზოგადად მთელი D ვიტამინებისა. ხოლო ხოლეკალციფეროლი 99% გამომუშავდება, წარმოიქმნება კანში, ულტრაისფერი სხივების ზემოქმედებით. ანუ ჩვენ გვაქვს კანში არის პrovიტამინი, რომელიც ულტრაისფერის სხივების მეშვეობით გარდაიქმნება ხოლეკალციფეროლად. როდესაც ხდება უკვე ორგანიზმში ერგოკალციფეროლი დაახლოებით 5% და წარმოიქმნა ხოლეკალციფეროლი კანში დაახლოებით 95%, ანუ ორგანიზმში სხვადასხვა გზით ასე ხდება, შემდგომ უკვე თითქმის ერთნაირი გზას გადიან, რომ წარმოქმნან ბიოლოგიურად აქტიური კალციტრიოლი. გადიან ღვიძლის და თირკმლის მეშვეობით და მხოლოდ შემდეგ კალციტრიოლს გააჩნია ბიოლოგიურად აქტიური მოქმედება, რომელიც პარათჰორმონთან ერთად, ეს არის ფარისებრ ახლო ჯირკვლის ჰორმონებთან ერთად და კალციტონინთან ერთად, ეს არის ფარისებრი ჯირკვლის ცეუჯრედებიდან წარმოქმნილ ჰორმონთან ერთად უკვე არეგულირებს კალციუმისა და ფოსფორის სვლას ორგანიზმში. D ვიტამინი აუმჯობესებს კანის სტრუქტურას, ხელს უწყობს ორგანიზმში ინსულინის გამომუშავებას და ამცირებს შაქრიანი დიაბეტის განვითარების რისკებს. D ვიტამინი არეგულირებს არტერიულ წნევას და ამცირებს ინსულტისა და ინფარქტის განვითარების რისკებს. D ვიტამინის ნაკლებობამ ბავშვებში შესაძლოა რაქიტი გამოიწვიოს, რასაც აღნაგობის გამოუსწორებელი დეფორმაცია მოჰყვება. გარდა ძვალსახსროვანი სისტემისა, მნიშვნელოვან როლს თამაშობს ისეთი დაავადებებისა, როგორიც არის აუტოიმუნური პროცესები, კანის დაავადებები, როგორიც არის ფსორიაზი, ვიტილიგო და სხვათა შორის ძუძუს კიბო, გინეკოლოგია, საშუალოსნო, პროსტატის კიბო და ლეიკოზების დროს D ვიტამინის მიღება ამცირებს ამ დაავადებების განვითარების რისკს. D ვიტამინის დეფიციტის ნიშნებია: ტკივილი და სისუსტე კუნთებსა და ძვლებში. ამის მიზეზი ორგანიზმის მიერ მაგნიუმისა და კალციუმის აუთვისებლობაა, რამაც საბოლოოდ ადამიანი შეიძლება კისრისა და ხერხემლის გაუსაძლის ტკივილამდე მიიყვანოს. ძვლოვანი მასის შემცირება. ამ დროს ძვლოვანი მეტაბოლიზმი ქვეითდება და იკლებს ორგანიზმის მიერ კალცის მიმღებლობა. საბოლოოდ კი ძვლები ფაქიზი და მოტეხილობებისადმი მიდრეკილი ხდება. ხშირი გაციება და გრიპი. ამ დროს სუსტდება სასუნთქი გზები და ქვეითდება ორგანიზმის თავდაცვითი ფუნქციები. არტერიული წნევის მატება. ნაწლავური და საკვების ათვისებასთან დაკავშირებული პრობლემები, მუცლის ტკივილი, დიარეა და მეტეორიზმი. წონის მატება. მომატებული ოფლიანობა. თუ თქვენ მაშინაც კი იოფლებით, როდესაც ფიზიკური დატვირთვა არ გაქვთ და ოფლი უმეტესად თავის თმიან ნაწილზე გამოიყოფა, ეს D ვიტამინის ნაკლებობის ერთ-ერთი მიზეზია. დღის განმავლობაში ძილისკენ მიდრეკილება ან ძილის დარღვევა, ქრონიკული დაღლილობა, დეპრესია და სწრაფად ცვალებადი განწყობა. გულის პრობლემები. D ვიტამინის ნაკლებობის შემთხვევაში ხშირია ტაქიკარდია, არითმია და გულის ტკივილი. რადგან D ვიტამინი სისხლის მიმოქცევის გაუმჯობესებაზეა პასუხისმგებელი. ხრძილების დაავადებები, რომელსაც ორგანიზმის მიერ კალცის არასრულფასოვანი ათვისება იწვევს, რაც D ვიტამინის ნაკლებობით არის განპირობებული. თმის ცვენა. D ვიტამინი თმის მოლეკულებს ასტიმულირებს. შესაბამისად, მისი ნაკლებობა შესაძლოა თმის ცვენის მიზეზი გახდეს. სასურველი არის, რომ D ვიტამინი განსაზღვროთ ჩვენ ზამთრის პერიოდში და გაზაფხულზე, იმიტომ რომ ზაფხულში მიღებული D ვიტამინი მაინც მეტნაკლებად გამოყვება ადამიანს შემოდგომისკენაც და ამიტომაც შემოდგომაში განსაზღვრული D ვიტამინს იქნება სრულ ვთქვათ დადებითი. 40-45 წლის შემდეგ აუცილებელი არის დანიშნულებაში გქონდეს ჩვენ D ვიტამინი, ეს აუცილებელი არის ელემენტარულად ასაკობრივი ცვლილებები, როცა იწყება კლიმაქსი, კაცი არ აქვს მნიშვნელობა. ესტროგენი და ტესტოსტერონი ეს არის ჰორმონები, რომელიც აძლიერებს ძვლის სტრუქტურას. როდესაც მისი დეფიციტი ჩვენ გვაქვს, ხდება ძვლის გამოფიტვა.
განლევა კალციუმის გამოსვლა და D ვიტამინი პირიქით ხელს შეუწყობს იმას, რომ კალციუმის სისხლიდან გადავიდეს ძვალში. თუმცა აქაც რა თქმა უნდა ინდივიდუალური დოზები ინიშნება. D ვიტამინის თვითნებურად მიღება არ შეიძლება. ეს აუცილებლად უნდა დანიშნოს ექიმმა. D ვიტამინი ცხიმში ხსნადი ვიტამინია. შესაბამისად იმისათვის, რომ ორგანიზმმა ის სრულფასო უნდა დაითვისოს, აუცილებელია მისი ცხიმიან საკვებთან ერთად მიღება. D ვიტამინის შემცველი პროდუქტებია: მოხარშული ქათმის კვერცხი, ცხიმიანი თევზი და ზღვის პროდუქტები, სკუმბრიის, ქაშაყისა და თინუსის ღვიძლი. რძის პროდუქტები, განსაკუთრებით რძე, ხაჭო და კარაქი. თუმცა D ვიტამინის მთავარი წყარო ორგანიზმისთვის მზის აბაზანებია. ამიტომ ხშირად ისეირნეთ მზის პირდაპირი სხივების ქვეშ. გაითვალისწინეთ, რომ რუჯის მიღება აუცილებელია დოზირებულად, რადგან გადამეტებულმა დასხივებამ შესაძლოა ორგანიზმს არანაკლები ზიანი მიაყენოს.